კალაურისა და სოფელ გურჯაანის საჯარო სკოლებში ინტეგრირებული პროფესიული პროგრამები დაინერგა. უფროსკლასელებს შესაძლებლობა ექნებათ ატესტატთან ერთად პროფესიული განათლების დიპლომიც მიიღონ. განათლების სამინისტრო ამ ცვლილებით უზრუნველყოფს, რომ სკოლაშივე მიღებული პროფესიული კვალიფიკაცია სრულფასოვნად ჩაითვალოს და მოსწავლეს ერთდროულად გაუხსნას კარი როგორც შრომის ბაზარზე, ისე უმაღლეს განათლებაში. ახალი 2025-2026 სასწავლო წლიდან ჩვენ სკოლაში ინერგება პროფესიული ინტეგრირებული საგანმანათლებლო პროგრამა კომპიუტერული ქსელი და სისტემები. რა თქმა უნდა, ამ პროგრამის დანერგვას წინ ახლავს ბევრი პირობა. კერძოდ, ერთ-ერთი არის ის, რომ სკოლა არის ავტორიზირებული, გვაქვს 9 წლიანი ავტორიზაცია. სკოლაში ფუნქციონირებს თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი საბუნებისმეტყველო ლაბორატორია, კომპიუტერული ლაბორატორია, ასევე სკოლას გააჩნია თავისუფალი ფართი და ყველაზე მთავარი, ვფიქრობ, არის ის, რომ მაღალია მზაობა სასკოლო საზოგადოების ნებისმიერი სიახლის მიმართ, რომელიც ინერგება განათლების სისტემაში. პროგრამა გათვალისწინებულია საშუალო საფეხურის მოსწავლეებისათვის, რომლებიც სურვილისამებრ დარეგისტრირდებიან ამ პროგრამის, ანუ გაივლიან რეგისტრაციას ამ პროგრამაზე და ისინი უკვე მიიღებენ სტუდენტის სტატუსს. მათ კერძოდ ახალი სასწავლო წლიდან ეს ეხებათ მეთერთმეტე კლასელებს, რომლებიც ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ საგნებთან ერთად გაივლიან პროფესიულ დარგობრივ მოდულებს და 12 კლასის დასრულების შემდეგ სკოლის ატესტატთან ერთად აიღებენ დიპლომს.